ახლა დღის 13 საათი და 12 წუთია, ანუ არასრულ 1 საათში 48-50 წუთში მოსამართლე ნინო სახელაშვილი მიიღებს გადაწყვეტილებას მზია ამაღლებელთან დაკავშირებით და მას შეუფარდებს ან 4 ან 5 ან 6 ან 7 წელს, შესაძლოა 1 წელს, მოკლედ რაღაც სასჯელს აუცილებლად დააკისრებს მზია ამაღლებელს. მე ამ თემასთან დაკავშირებით ცალკე ვიდეოს ჩაწერა მომიწევს, იმიტომ რომ მოცემულ ეტაპზე, ანუ 2 საათით 15 წუთისთვის მე ბუნებრივია არ ვიცი რა გადაწყვეტილებას მიიღებს ნინო სახელაშვილი და საერთოდაც ეს თემა ცალკე ვიდეოს იმსახურებს, რამდენადაც თქვენ შეიძლება კონკრეტულად ეს ვიდეო, რომელსაც ახლა ადენებთ თვალყურს, ნახოთ 4-ზე, 5-ზე, 6-ზე და მე ახლა მზია ამაღლებელზე რო ვილაპარაკო, რომ მას შეეფარდა 5 წელი, მეთქი შესაძლოა შეცდომა დაუშვა. ამიტომ კვლავ ვიმეორებ, უკვე დღის ბოლოსთვის, საღამოს 6-ისთვის, 7-ისთვის მე მომიწევს კიდევ ერთი ვიდეოს ჩაწერა და რაც ასევე მნიშვნელოვანია, დღეს საღამოს 9 საათზე არის ჩემი საავტორო გადაცემა ფორმულაზე, კონტექსტი ქვია გადაცემას, იცით თქვენ, მე ახლა ფორმულაში ვიმყოფები, ამ გადაცემაზე ვმუშაობ, ამ გადაცემაზე, ანუ კონტექსტზე ვმუშაობ, პარალელურად ამ ვიდეო, პარალელურად მე მიწევს ამ ვიდეოს ჩაწერად, ოღონდ ეს ვიდეო სხვა თემაზე იქნება და არა მზია ამაღლებელზე და არა გიორგი ახობაძეზე, რომლის განაჩენსაც ასევე ჩვენ ვნახავთ და მოვისმენთ დღის 4 საათზე. ისიც თქვენ რომ გიორგი ახობაძე 7 დეკემბერს დაიჭირეს, უკანონო პატიმარია ცხადია, მას ნარკოტიკი ჩაუდეს, ის არის ერთ-ერთი იმ სამთაგან, ვის საპატიმროში ყოფნის დროს დაკარგა მშობელი, ანუ მშობელი დაკარგულია, მის გარდა ზურაგირჩი ჯაფარიძემ დაკარგა მშობელი და მის გარდა დაკარგა მშობელი ონისე ცხადაძემ, ონისე მამა, ზურაგირჩი ჯაფარიძემ დედა და დედა დაკარგა გიორგი ახობაძემ, მას უვლიდა ლოგინად ჩავარდივ ქალბატონს, ექიმი, ანესთეზიოლოგი, ბევრი ადამიანის გადამრჩენი, ერთადერთი მზრუნველი და პატრონი მშობლისა, გიორგი ახობაძის 8-დან 20 წლამდე საერთოდაც უადო თავისუფლების აღკვეთა ემუქრება, ეს რასაკვირველია უსამართლობა იქნება, იმიტომ რომ კვლავ ვიმეორებ, გიორგი ახობაძეს ჩაუდეს ნარკოტიკი. ამ თემაზე არ მიწევს მე საუბარი, ახლა უფრო გლობალურად უნდა ვილაპარაკო, ბიზინა ივანიშვილი რომ არ ჩერდება, ამაზეც მიწევს საუბარი, იცით თქვენ რომ თუ არ ვწდები ფრაზესთან შევიხედოთ, თუნდაც არ შევიხედოთ, მნიშვნელობა არ აქვს. ლელო ძლიერ საქართველოს იქნება ალბათ აქ სადღაც, თუმცა არა აქ ამას მნიშვნელობა, ლელო ძლიერ საქართველოს დაუყადაღეს ანგარიშები და ასევე ანგარიშების დაყადაღებას აპირებენ სხვა პოლიტიკური პარტიებისათვის. ეს მიმანიშნებს, სხვათა შორის, ეს ფაქტი მიმანიშნებს იმაზე, რომ ბიზინა ივანიშვილი არათუ არ ბილებს პოლიტიკას, არამედ პირიქით ამკაცრებს და გულახდილებით თუ ვიქნებით, მას აქვს ამის ერთგვარი საფუძველი, მან შესანიშნავად იცის, რომ თუ დათმობს ერთხელ, ხო მას მოუწევს 3-ჯერ, დათმობა თუ დათმობს 3-ჯერ, მას მოუწევს 30-ჯერ დათმობა და იმ 60-მდე სინდისის პატიმრისგან თავისუფლება, აგრეთვე პოლიტიკოსი პატიმრებისა, ზვიადი რატიანისა, მზია ამაღლებელისა, ნინო დათაშვილისა, გიორგი ახობაძისა, სხვებისა და კიდევ ბევრ სხვა დათმობაზე წასვლაც მოუწევს. ამიტომ ბიზინა ივანიშვილი არ არის რა მწყდეული კუთხეში, შესაბამისად ის იღებს გადაწყვეტილებას უფრო და უფრო მეტი მარწუხის მოჭერის თაობაზე, რასაკვირველია, ოდესმე ეს გაწყდება, რასაკვირველია ბიზინა ივანიშვილი როდესაც იგრძნობს საფრთხეებს, ის უკვე შემდგომ დაიხევს უკან, მაგრამ მოცემულ ეტაპზე, როდესაც საზოგადოების პროტესტი ხმამაღალია განა არა, მაგრამ სათანადოდ ხმამაღალი და მძაფრი, კვეთრი, დაძაბული არ არის, ბიზინა ივანიშვილს გონია, რომ აი ესე გაძვრება, ერთადერთი რაც მას აღელვებს ცხადია, მას არ აღელვებს ქვეყანა, მას აღელვებს მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი ფინანსები და დასავლეთიც მეორე მხრივ თუ მესამე მხრივ არიხებს რა მასთან იმართებაში უკან, ისიც ეპაექრება თუ ერკიდება დასავლეთს და ქართულ საზოგადოებასაც რასაკვირველია და ეუბნება დაახლოებით შემდეგს. აბა მოდით ვინ ვის ახლა გაჩვენებთ, ბიზინას მართლა გონია, რომ ის უძლეველი პირია, მართლა გონია რომ დედამიწა საქართველოს მის გარშემო ტრიალებს, მართლა გონია რომ ყველაფერი უკლებლივ ყველაფერი გაუვა, ასაკვირველია ზურგმიცემული, ზურგგამაგრებულიც არის ის რუსეთის შესაბამისი სამსახურების და კრემლის და პუტინის მიერ, მაგრამ ისიც სათქმელია, რომ როდესაც მავრი ვერ ასრულებს საკუთარ ფუნქცია მოვალეობას,
და მავრი ვერ ამყარებს რუსეთისთვის სასარგებლო, რუსეთისთვის აუცილებელ წესრიგს რუსეთის გავლენის სფეროში, ანუ იმ სფეროში, რომელიც მას ჩააბარეს, რომელიც მისი საკურატოროა, შესაბამისად რუსეთმა შეიძლება თავად მიიღოს გადაწყვეტილება ბიზნეს უკაცრავად სიტყვისთვის და არა, საუკაცრავო საბოდიშო რა არის აქ, ხო? ბიზნეს გადაგდების, აი კიდაც ხო, გადაგდების, გადაყირავების თუ გნებავთ ასე ვიტყვი თაობაზე, არც ეს იქნება მოულოდნელი გარკვეული პერიოდის შემდეგ და მე გადავდივარ ალბათ თავარ სათქმელზე ახლა არც ეს იქნება მოულოდნელი იმის გათვალისწინებით რომ დიდი ბიჭები, მსოფლიო დიდი ბიჭები, პლანეტის დიდი ბიჭები ადრე იქნება თუ გვიან დასხდებიან და ეს ბიჭები მოილაპარაკებენ ისეთ ქვეყნებზეც კი რომლებიც თითქოს ამ ბიჭთათვის, ამ ბიჭებისათვის ტრამპისთვის პუტინისთვის, სინძინპინისთვის, სხვებისთვის მეორე ხარისხოვანია ტრამპისთვის მაგალითად, აი რატო არის, რატო შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი საქართველოს მეორე მხრივ, თუმცა საქართველოს მაინც აქვს თავისი მისია, ფუნქცია, ის შუა დერეფრის წამყვარი სახელმწიფო, ჯერაც წამყვარი სახელმწიფოა, შუა დერეფარი რომც გაიყოს, მოდი ასე ვიტყვი, ანუ შედგეს ის საბოლოო შეთანხმება სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის და ზანგეზურის დერეფანი ამოქმედდეს და სახმელეთო ტვირთები წავიდეს აზერბაიჯან, სომხეთ, აზერბაიჯან, აი ესეთი მარშრუტია მე თურქეთის მიმართულებით, ანუ აზერბაიჯანი ზანგეზურის დერეფანი, ზანგეზურის დერეფანი ნახჭევანი და მე უკვე თურქეთის მიმართულებით რომც მოხდეს ასე საქართველოს რამდენადაც ის საზღვაო ქვეყანაა საკუთარ მისია ფუნქციას ნაწილობრივ დაკარგავს, ასაკვირველია კონკურენტი გზა მას სახმელეთო ტვირთებში ასაკვირველია გამოუჩნდება, მით უფრო რომ იმას რაღაც გარკვეული პერიოდი სჭირდება ხო რთული ლანდშაფტის და გეოგრაფიული მდებარეობის გამო, მაგრამ საქართველოს რამდენადაც საზღვაო ქვეყანა და საზღვაო გადაზიდვები კი მნიშვნელოვანია მსოფლიოსათვის და იაფია შედარებით საქართველოს არ დაკარგავს საკუთარ ფუნქციას სრულად, მოდი ვიტყვი ასე. ესე ხო მნიშვნელოვანი დეტალია, ასევე მნიშვნელოვანი დეტალია, რომ შავი ზღვის აკვატორიაში თურქეთსა და უკრაინას შორის ლაგდება, საბოლოოდ ლაგდება, მათ შორის სავაჭრო, სასურსათო სავაჭრო ხელშეკრულებებისა და შეთანხმების გათვალისწინებით ურთიერთობები. ეს არის ერთგვარი מחვილი ზურგში რუსეთისათვის თურქეთის მხრიდან, რომელიც აფიქსირებს კიდევ ერთხელ პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ ეს რეგიონი, ანუ სამხრეთ კავკასიის რეგიონი, ასე ვიტყვი, მისი ინტერესის სფეროა, მას აქვს პრეტენზიები და ინტერესები. აზერბაიჯანში ხომ ისე რაც ჰქონდა და ვიცით ჩვენ, ეს არის პრინციპში ორი სახელმწიფო ერთიერი, ასე უნდა ვთქვათ. სომხეთთან ურთიერთობაც დალაგებულია თურქეთის დალაგების პროცესშია და ამის ნათელი დადასტურებაა ის, რომ ამდენიმე დღეში კი არა აგეთღეს დღეს ნათლი გვაქვს. სუბერევა ისა 4 შაბათი დღე აგეზეგ ვაშინგტონში იქნება როგორც ალიევი ისე ფაშინიანი ცალ-ცალკე შეხვდებიან ისინი არასკებს ხო ისინი ცალ-ცალკე შეხვდებიან პრეზიდენტ ტრამპს და ერთ სახში ცხადია მიიღებს სომხეთის ლიდერს და მე აზერბაიჯანის ლიდერს თუ არ ვწდები. შემდეგ იქნება ერთობლივი სამუშაო შეხვედრა სამშვიდობო შეთანხმების მოეწერება ხელი და ამით დადასტურდება მთავარი რომ უკვე ამერიკის ძალისხმევითაც და ამერიკის გადაგდება მეორეჯერ ხმარობ ამ სიტყვას ხო კიდალობა გადაყირავება ამერიკისა პრაქტიკულად არ გამოვა არც ერთ სახელმწიფოს, რადგან უსაფრთხოების მთავარი გარანტორი ამერიკის შეერთებული შტატები შემოდის კავკასიის რეგიონში, ჩვენ შემთხვევაში კი ამ შემთხვევაში სომხეთსა და აზერბაიჯანში. ეხლა რო წარმოვიდგინოთ, მე არ ვიცი სამი ნივთის აღება მინდა, პრინციპში იმოდი დავიხოთ ერთი ნივთი, მაგალითად ეს იყოს ერთი ნივთი. ხო? მეორე ნივთი წავიხოთ რამე, ეს მეორე ნივთი იყოს, პატარა ნივთს ვერ პოულობ. ეს იყოს ისე აზერბაიჯანი, ეს იყოს თქვა სომხეთი და ეს იყოს თქვა საქართველო. ამიშულობა პრინციპში ასე ხო? ესე იგი ეს არის კლავი მეორე, ხო, ეს იყოს აზერბაიჯანი თუ. არ წარმოვიდგინოთ ამგვარი რა, კავკასიის რეგიონში შემოდის რა ამერიკის შეერთებული შტატები და სომხეთი და აზერბაიჯანი ხდებიან რა მისი პარტნიორები. საქართველოს ამ დროს რომ გახდეს და იქცეს ან გარდაიქმნეს ან დარჩეს რუსეთის პარტნიორად პრაქტიკულად წარმოვიდგინეთ.
აქედან გამომდინარე ლოგიკა ბიზინა ივანიშვილის ქმედებებში თითქოს არის. იქ ბიზინა ივანიშვილი ამას აკეთებს იმიტომ რომ ის სათანადოდ მიჭირხვლილი არ არის ქართული საზოგადოებისა და უცხოეთის დასავლეთის მხრიდან თუ მიერ, იმიტომ რომ გადაიდო პაკეტმა, გადაიდო მეგობარი აქტი, გადაიდო გარკვეული საქციები ბრიტანეთიდან და ასე შემდეგ. მაგრამ და ბიზინა ივანიშვილი გონია რომ გაძრება ამ ვითარებაში. მაგრამ მეორე მხრივ ბიზინა ივანიშვილი შესანიშნავად უნდა ხვდებოდეს იმას, რომ ამ ვითარებაში მისი გამოსცემა ის პრაქტიკულად ვერ დაუძვრება ვერ გაუსხლტება ამ გეოპოლიტიკურ ცვლილებებს. საქართველოს, რომელიც ესე ორდინალურ ვითარებაში მე-18 ხარისხოვანი ქვეყანაა შეერთებული შტატებისთვის, მაგრამ ტრამპს დასახული აქვს რა ყველა კონფლიქტის აღმოფხვრა მოგვარება, საქართველოს არავინ ჩაუტოვებს ამ ვითარებაში რუსეთს და არავინ არ ჩაუტოვებს რუსეთ-ჩინეთის ალიანსს. მოდი ასე ვიტყვი, კავკასია თუ თავისუფლდება სწორედაც რომ ერთად და თავისუფლდება. ამიტომ ლოგიკა იმაში რომ ბიზინა უჭერს აი პარტიებს აჯარიმებს ახლა ანგარიშებს უყადაღებს მზია ამაღლობელს აგიგითხარით მაღალი ალბათობით დატოვებს საპატიმროში მიუსჯერ მას 4 წელს 5 წელს აი რომელი საათია ახლა ხო ჩავხედოთ საათს ისევ და თქვათ რომ რომ ეხლა არის უკვე პრაქტიკულად ნახევარი აი ნახევარ საათში 40 წუთში გამოცხადდება განაჩენი. ხო ეს რომ გარკვეული იქნება და ეს რომ დავინახავთ რომ სიამაღლებელს მიუსაჯეს ახობაძეს მიუსაჯეს სხვებს მიუსაჯეს ჩვენ კიდევ დაერთხელ დავწმუნდებით რომ ბიზინა ივანიშვილი სრულიად არაადეკვატურია, მაგრამ არაადეკვატურია კი. აი ეს არის კითხვა. და მე ამ კითხვას ვსვამ აბსოლუტურად სერიოზულად, იმიტომ რომ ყველა ნორმალური ადამიანი უნდა ხვდებოდეს, რომ ამ ვითარებაში შეერთებული შტატების წინააღმდეგ წასვლა ან ზოგადად დასავლეთის წინააღმდეგ წასვლა არის ხარაკირი ან თვითმკვლელობის თვალსაზრისით. პოლიტიკურ თვითმკვლელობას გულისხმობს ხადია. და რაც უფრო მეტად ჭიმავს ბიზინა ივანიშვილი პროცესს ან მირთად შეხავს პროცესი ჩიხში, რაც უფრო მეტად ჯიუტობს, თუ გნებავთ ასე ვიტყვი, ხვედრი მისი იქნება უფრო მძიმე და უფრო სასტიკი. რას ნიშნავს სასტიკი ხა ცხადია უღიზიარდებიან ქართული ოცნების მომხრეები და წყალებში მართებულადაც იქცევია დაემხობა როცა ჩვენ ვამბობთ თავს იყოს ხმარობთ ხო არავის ეს რევოლუცია არ სჭირდება და არ უნდა მაგრამ რევოლუცია არ სჭირდება და არ უნდა იმ შემთხვევაში და იმის გათვალისწინებით თუ მეცხადია ვადებზე და დროებზე ვერ ვისაუბრებთ თარიღებზე ხო თუ ხელისუფლება რომელიც შენთან ურთიერთობს ხელისუფლება წოდებული ჩვენ შემთხვევაში ის ადეკვატურია მეგობრებო და ხელისუფლება წოდებული ბანდა ქართული ოცნების ადეკვატური რო არ არის ამის დამადასტურებელია ყველაფერი აი პატიმრების წინააღმდეგ დაწყებული ეს კამპანია და აღხსნილი მათ შორის პიარ კამპანიაც პოლიტიკოსების წინააღმდეგ დაწყებული ეს აღხსნილი კამპანიაც არასამთავრობო ორგანიზაციების წინააღმდეგ დაწყებული ეს აღხსნილი კამპანიაც მათი უკლებლი ყველას მოთამაშის მათ შორის მედიის შეზღუდვა და ასევე პროპაგანდა რომელიც ტყუილებზე და მხოლოდ ტყუილებზეა დაფუძნებული. ხა რატო ყვეები ამას? აი მაგალითად, რა არის ტყუილი? ტყუილი არის ის, რომ ევროკავშირის წევრი სახელმწიფო, ვინც ევროკავშირის წევრია, არ ვინც წევრობის კანდიდატია, თუ გდებოთ ასე ვიტყვი, მას ავალდებულებენ რამეს, მაგალითად ავალდებულებენ ერთსქესიან ქორწინებას და ან ოდესმე დაავალდებულებენ. ირაკლი კობახიძე ბანდიტი ამბობს იმას, რომ ეხლაო ჩვენო პრევენციულად ვიღებთ კანონსო რომ ხვალ ემანდ რომ მოხდეს და დაგვავალდებულონ ჩვენ უკვე კანონი მიღებული გვიქნება და ერთსქესიანთა ქორწინებას არც დაუშვებთ არც ერთ შემთხვევაში აი ეს პროპაგანდა რო გატყუებთ ამის მადასტურებელი არის შემდეგი რომ ჩავხედოთ რაინაზეც გნებავთ იმაზე მოუძებნოთ ესე ავკრიფოთ კოპენჰაგენის კრიტერიუმები ქართულად ავკრიფოთ აი თქვენ მოგმართავთ ქართული ოცნების მომხრეებს რომლებმაც დაიჯერეთ ირაკლი კობახიძისა ევროკავშირში გაწევრიანების მოთხოვნათა შორის ერთსქესიანთა ქორწინების დაკანონება არ არსებობს. ერთადერთი რაც არსებობს, ეს არის მათ შორის სექსუალური უმცირესობების უფლებების დაცვა, რაც ისედაც ასე უნდა იყოს, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ნებისმიერი რელიგიის, კონფესიის, ნებისმიერი რასის, ნებისმიერი პოლიტიკური შეხედულების, ნებისმიერი გენდერული წარმომავლობის, ნებისმიერი კანის ფერის, ნებისმიერი სექსუალური ორიენტაციის და საერთოდ ნებისმიერი ადამიანის უფლებებს უნდა იცავდეს სახელმწიფო ჩვენში, ამ შემთხვევაში იგულისხმება ცხადია საზოგადოებაც ერთის მხრივ, მაგრამ უპირველეს ყოვლისა სახელმწიფო პოლიციელი რომ მიდის და ნახულობს იმას, რომ თეთრკანიანი ჩაგრავს შავკანიანს, აქაო და შავკანიანი არის და მოდი დაიჩაგროსო, ეს არ უნდა თქვას პოლიციელმა და ზუსტად ისევე უნდა დაიცვას თეთრკანიანების
უფლებები როგორც დაიცავს თეთრკანიანების უფლებებს თუ მაინც და მაინც რაღაც ეს კალისფერის მიხედვით ვილაპარაკებ. ან პირიქით, როდესაც ჩაგრავს ადამიანს მაგალითად ავიცი, ქართველი არაბს, ხო, ეროვნების მიხედვით. ხო, ან პირდაპირ არაბი ქართველს პირდაპირ ვიტყვით, ან პირიქით ვიტყვით, ხო? თუ არაბი ჩაგრავს ქართველს, აქ დაჩაგვრას ეროვნება არ აქვს ხაზგასმით მინდა ვთქვა და არ აქვს არც სქესი და არც აღარ აქვს არაფერი და დაჩაგვრად მიიჩნევა ნებისმიერი და ამიტომ სექსუალური უმცირესობების დაცვაც აუცილებელია. ოღონდ კვლავ ვიმეორებ, არ არის აუცილებელი კი არა. მოთხოვნათა შორის არ არის რასაკვირველია არ არის რა ქვია დაკანონება ერთსქესიანთა ქორწინების. ამას ადასტურებს ხოთაშორის ევროკავშირის კანონმდებლობა არ მოითხოვს წევრი ან კანდიდატი ქვეყნებისგან LGBT ქორწინების ცნების მიღებას. ამის შესახებ შვედეთის ევროკავშირის საქმეთა მინისტრი ჯესიკა როზენკრანცი ინტერპრესს უცხადებს და ეს ნათელი დადასტურებაა, რომ ევროპელები აგე ღიად გვეუბნებიან ჩვენ, კობახიძე კი არა, კობახიძე ხო ბათხუ არა, არამედ ევროპელები ღიად გვეუბნებიან ჩვენ, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება და ამას აკეთებს რა, ანუ ამ რაღაც კანონს იღებს და მაქსიმალურად ზღუდავს სივრცეს პოლიტიკას პოპს ჩვენს ქვეყანაში გავიზინა ივანიშვილი პერსონალურად და მისი ამბსონები, გამობიძინებულები. ამის გამო ევროპა ჩვენ გვიწყრება და აი კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც ვრცელდება და იცით ამგვარი ინფორმაციების თაობაზე ცხადია თქვენ ბევრი რამ. ევროკავშირი იღებს გადაწყვეტილებას, უკაცრავად პოლონეთი იღებს გადაწყვეტილებას, უვიზო მიმოსვლის შეჩერების შესაძლებლობის შეზღუდვის თაობაზე, მათ რამდენიმე ქვეყნისათვის, მათ შორის საქართველოს მოქალაქეებისათვის. რუსული რეზერვის აქტივობის ფონზე ამის შესახებ პოლონეთის პრემიერ-მინისტრმა ტუსკმა TVN 24-ის ეთერში განაცხადა. მისი თქმით, შენგენის წესების გამონაკლისის დაშვებაზე თაობაზე ოფიციალური შუამდგომობის წარდგენა განიხილება, რაც პოლონეთს მისცემს უფლებას კონკრეტული ქვეყნების მოქალაქეებისთვის კვლავ დააწესოს სავიზო მოთხოვნები და ეს არის საქართველო. ანუ ცალკეული სახელმწიფოები კიდევ ერთხელ აქტიურობენ ამ თვალსაზრისით და 31 აგვისტოს იცით თქვენ რომ ევროკავშირი მიიღებს საბოლოო რეკომენდაციას იმასთან დაკავშირებით და უნდა ქნას ევროპულმა საბჭომ უკვე წლის ბოლოს ეუბიზო რეჟიმის შეჩერებასთან მიმართებაში. არ სიამოვნებს ქართულ ოცნებას ეს სიტყვა, კვლავ ვიმეორებ დამხობა რევოლუცია და ასე შემდეგ. არავის არ სიამოვნებს ეს, არც უნდა სიამოვნებდეს, მაგრამ დამხობა აჯანყება თუ გნებავთ ასე ვიტყვი, აუცილებელიც არის, გარდა იმისა, რომ სწორია, აუცილებელიც არის იმ მომენტში და იმ პირობებში, როდესაც სხვა სივრცეს უბრალოდ აღარ ტოვებს ხელისუფლება წოდებული ჯგუფი. და ბიზინა ივანიშვილი პერსონალურად სხვა სივრცეს რომ არ ტოვებს, დისკუსიის სივრცეს არ ტოვებს, მსჯელობის, კომპრომისის სივრცეს არ ტოვებს, თავად არის რა უკომპრომისო და ყველაფერთან ერთად ბიზინა ივანიშვილმა აიღო ეს ქვეყანა და იმ პირობებში, რაზეც ვისაუბრეთ ჩვენ, როდესაც კავკასია შეძლება უნიკალური შესაძლებლობა, როგორც ოხროდისა ბალტიის სახელმწიფოებს მიეცათ გასული საუკუნის 90-იანების დასაწყისში და 80-იანების ბოლოს და 90-იანების დასაწყისში, რომ ერთად ყოფილიყვნენ, ხელჩაკიდებულდნენ, დაზრომოდნენ რუსულ სივრცეს, ახლა კავკასიას ეძლევა ეს შესაძლებლობა და ამასობაში ბიზინა ივანიშვილი ნახეთ ესეთ ქმედებს დაიჭირეთ. რაღაც ცემეთ, მოკალით, რაღაც მიუსაჯეთ, შეზღუდეთ, ანგარიში დაუყადაღეთ, ავიცი ხელბურკილები დაადეთ და ასე შემდეგ. მედია გააუქმეთ, არასამთავრობო ორგანიზაციები გვებძვიან და მიაუქმეთ, პატიმრები რაღაც არ გამოუშვათ, მაქსიმუმი მიეცით და ასე შემდეგ. და გარდა ამისა, მისი კამპანია, PR კამპანია, ისივე მონების, ასე უნდა ვთქვა, აგორებული, რომლებიც ერთის მხრივ ერთი ადგილის ქიცინით არიან დაკავებული ფართიდან ფართიზე დადიან და სიმღერაზე მღერიან, თითქოს პარალელურად არ არსებობდეს ქართველი ქალი. ნახეთ როგორ ვიტყვი, ქართველი ქალი, რომელიც არის ასე ვამბობთ ხოლმე და სწორიც არის, კაცო, ჩვენ ვეთაყვანებით, ხო, ქალის კულტია ჩვენთან მართლაც ასეა რომ მე-12 საუკუნეში მეფე ყავდა, მეფე თამარი, რომელსაც მეფე ერქვა და არა დედოფალი ქეთევან, დედოფალი ყავდა წმინდანი, ინო შემოვიდა, ქრისტიანობა იქ ადაგა. უზარმაზარი როლი და წვლილი შეუტანიათ ქალებს ჩვენს
სივრცეში და ჩვენს ქვეყანაში სხვადასხვა პერიოდში და პრაქტიკულად ყველა საუკუნეში მე-20 საუკუნეში შეგვიძლია გავიხსენოთ, მე-19 საუკუნეში შეგვიძლია გავიხსენოთ, ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ ქალები, რომლებიც აი მაგალითად 9 აპრილს უმრავლესობა კი არა 90% პრაქტიკულად 15% დაიღუპნენ სწორედაც რომ შეეწირდნენ სწორედაც რომ ქალები. და ქალი პრეზიდენტი ყავს ხო? ხა ამერიკის შეერთებულ შტატებში არ ყოლია, ხა იმიტომ კი არა საუდიზურების შულს ეხა ვაკე ფან ჩვენი რაღაც დემოკრატია მეტია, ცხადი არა. მაგრამ აი ქალი პრეზიდენტი ყავს, ანუ აქ საზოგადოებამ პრინციპში მიიღო ეს გადაწყვეტილება, რომ ქალი აერჩია პრეზიდენტად და ასე შემდეგ. და აღარ ვლაპარაკობ კვლავ მეორე ისტორიულ გმირებზე და ლიტერატურულ გმირებზე და ასე ჩვენ ვეთაყვანებით ქალს, ჩვენ განსაკუთრებული რაღაც სიყვარული გვაქვს დედის მიმართ, ქალის მიმართ. ხო? და ამასობაში აი ქალს სწორედაც რომ ქალს ეს უნდა გავაცნობიეროთ ყველა ხო რომელიც ასე გვიყვარს და ასე ვადღეგრძელებთ ხოლმე მათ შორის ეს ბანდიტებიც ადღეგრძელებენ ქალს აი ასეთ უმძიმეს მდგომარეობაში აგდებს ქართული რუსული ოცნება. ხა მე გეკითხებით რას გავს ეს? რას და იმას რომ ქართული რუსული ოცნება არის ქალთ მოძულეთ ამ შემიძლია ასე თქვა. გარდა იმისა რომ არის რუსული და მისი უშუალო ხელმძღვანელი არის შიზოიდი. საქართველოს განთავისუფლება, შავ ზღვაში ამერიკელების შემოსვლა, კავკასიის განთავისუფლება და კავკასიის პარტნიორობა შეერთებულ შტატებთან გარდაუვალია. ბიზნესი რაც მეტად წელავს, მით უფრო მეტად არის თვითმკვლელობით დაკავებული. ნახვამდის.